პირას ვაჯამებ და კახა კოკავა, ნუ ფაქტურად ლეგენდარული მებრძოლი არის, გამოხატვის თავისუფლებაზე, კანონიერებაზე და რას თავარია, რას თავი მახსოვს კახა, საარჩევნო კოდექსში სულ შესწორებები საისა, საწყარი შენ და კობადავითაშვილი, რამდე საუბროდი ციციგურიც, როდიდან მოდის ეს პრობლემა საქართველოში? არ სორდება ეს საარჩევნო კოდექსი და აი ყოველთვის გაბატონებული პარტიას, აი თავის თავზე ირგებს ჩოხასავი და აი გამოსავალზე დღეს ვიცრენ კონფერენციაზე იყო საუბარი, მაგრამ თვითონ ესენი ქოცები იძახეს, შევთანხმდით უკვე. რა შეთანხმება ვარი? არა მგონია რა შეთანხმება. ამაზე პირველ რიგში დიდი მადლობა ეთერში მოწვევისთვის, კომპლიმენტებისთვისაც. პირველ რიგში თქვა მოცემულობა, რაც არის, რომ ხელისუფლება ავრცელებს და რამოდენიმე მისი ასე თქვა პარტია, რომ შევთანხმდით ოპოზიციასთან. ეს არის დილი ტყუილი. საქმეში არის, რომ ოპოზიციური პარტიების დიდი ნაწილი საერთოდ არ დაუშვეს მოლაპარაკებების პროცესში და ვინც დაუშვეს, მათგან შეთანხმდა ეს საკითხი მარტო ელისაშვილთან და გირჩთან. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში რაღაც ლელოს და სტრატეგია აღმაშენებლის პოზიცია ცოტა გაურკვეველი იყო, თუმცა დღეს მოწვეული ყავდა ჩვენ სუყოლა და ნუ ისინი მობრძანდნენ ლელო და სტრატეგია აღმაშენებელი და მათ თქვეს, რომ მათი დამოკიდებულებაც კრიტიკული არის. ნუ ყოველ შემთხვევაში ცალსახა დამოკიდებულება არ აქვს და ხელი არ მოუწერია. არა, და ყოველ შემთხვევაში ის პარტიები ჯამში, ვინც ხელისუფლებას დაეთანხმა, ნუ ჯამში ელექტორალურად მათი წოლა არის 5 მაქსიმუმ 10%. და უდიდესი ნაწილი ოპოზიციისა, თითქმის ნახევარი, ანუ საერთო ელექტორატის ამ პროცესში არ მონაწილეობს. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის, რომ პირველ რიგში არ მივცეთ ხელისუფლებას მანიპულირების საშუალება. ეხლა ხედავთ ჩვენ, რომ რაც არის ტრადიციულად შევარდნაძის წინამთავრობის დროს, სააკაშვილის დროს და ეხლაც, რომ რაღაცა კარგ დოკუმენტს ხელი მოეწერება ევროპელების თვალში და მერე ხდება უკვე ქართულ ენაზე ამ ყველაფრის დამახინჯება. ამიტომაც თავისთავად ის, რაც წერია შარლ მიშელის დოკუმენტში პრინციპების დონეზე, რა თქმა უნდა, იმაში ყველაფერი კარგია და ცუდი არაფერი არ არის, მაგრამ რაც რეალურად იწერება საარჩევნო კოდექსში, არც ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი არ არის, თათა და ცოტათი უხერხულიცაა, რომ ეხა გვევნებიან, რომ ცესკოს თავმჯდომარის მოადგილე იქნება ოპოზიციიდან, თურმე ეს არის გამარჯვება. დაიწყეთ ადამიანური არჩევნების მოთხოვნით, მერე ჩამოვიდა პლებისციტზე, მერე ჩამოვიდა 53%-ზე და ეხა ბოლოს გამოვიდა, რომ თურმე ერთადერთი რასაც თმობს ხელისუფლებას, ეს არის ცესკოს თავმჯდომარის მოადგილე. ეხა ყველას ვიდო, არანაირი ფუნქცია არ აქვს ცესკოს თავმჯდომარის მოადგილეს. ეს არის, რომ ერთ ბევს ჩუქნის სახელმწიფოს ხარჯზე ოპოზიციას ხელისუფლება. ხა თუ ეს არის ოპოზიციის მიღწეული წარმატება, რა ვიცი, ძალიან დიდი ცინიზმი არის, იმიტომ რომ თუ რაიმე სფეროს ვიცნობ, ამ სფეროს ვიცნობ, დეტალურად ნახე ის პროექტი, რომელიც არის ინიცირებული პარლამენტში, გამოვიდეს, უნდა დებატებში, უნდა ისე გამოვიდეს, რომელიმე აი საპარლამენტო ოპოზიციური პარტიებიდან, რომლებიც ამბობენ, რომ გარღვევას მივხვდეთ, ერთი პუნქტი თქვენ. აი რა არის არსებითი წი? უკან გადადგმულს მე ჩამოვთვლი. მაგალითად იგზალება ბლოკების შექმნა, რომელიც გვესმის, რომ დრაკონული მეთოდია. დიახ, ეს ავტორიტარულ ქვეყანაში დათო არის ძალიან მნიშვნელოვანი, ესე იგი უკან გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ ყოველთვის საზოგადოება მოითხოვს ოპოზიციიდან, აბა შენ იმასთან გაერთიანდი, შენ ამასთან გაერთიანდი. ოფიციალურად იწერება კოდექსში, რომ არ შეიძლება პარტიასთან გაერთიანება და ხშირად ჩვენ საზოგადოებას, როდესაც აქვს სამართლიანი წენა, რომ აი ამბავია ეს 300 პარტია, ეს გონიათ ამ 300 პარტიის და ოპოზიციის ბრალი. აი პირდაპირ ხელისუფლება წერს, ეხლა რომ უგრძალავს ოპოზიციას გამსხვილებას, მესამე იქნება ეს თუ რა ფორმატში იქნება. ამიტომაც უკან გადადგმული ნაბიჯები კიდე სხვა ჩემილია ჩამოთვალო. წინ გადადგმული არ არის არც ერთი. იქ იყო ბევრი საკითხი დაყენებული, დაწყებული 50%-იანი ბარიერი მაჟორიტარებზე, რაც არის აუცილებელი, აუცილებელი. გაგრძელებული მაგალითად ერთი საკითხი, რაც მინდა ვთქვა, რაც არის უმნიშვნელოვანესი პრობლემა ქართული დემოკრატიის, ეს არის შავი ფულის აკრძალვა. ეხლა იძახიან ჩვენთან მოდაშია, რომ ის 1%-იანი პარტია, ის საშუალო, ის მსხვილი. არ არსებობს ხალხო, ეს დაყოფა არის პირობით. არსებობს დიდარი პარტია, საშუალოდ დიდარი და ღარიბი პარტია. თორე როგორ შეიძლება ჩვენ, როდესაც ამარჩევნებზე რაც იყო, რომ ერთ ხმაში $100 იძლეოდნენ, ეხა აქ ვილაპარაკოთ ვიღაცის რეიტინგზე და ანტირეიტინგზე. პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ იყო 5-6 პარტია, რომლებმაც 20 და მეტი მილიონი დახარჯეს ამარჩევნებზე. ეხა მაგას ვინ გაუწევს პოლიტიკურ კონკურენციას და ჩვენ ვითხოვთ იმას, რომ დაწესდეს GDP-ის 0.01% იყოს შეზღუდვა ერთმა პარტიამ რამდენი შეიძლება დახარჯოს, ეს გამოდის დაახლოებით 4 მილიონი ლარი, სხვა შორის დღეს თითქოს იქ დიდარი პარტიების მიერ, ნუ 4 მილიონი შეიძლება ცოტა იყოს. 4 მილიონი თურმე საქართველოში შეიძლება ცოტა იყოს.
წარმოიდგინეთ ეს ამუღარიბეს ქვეყანაში. გერმანიაში ბაბადია 80 მილიონზე მეტი არის. 25 მილიონი დახარჯა აი მართლა. აი მე ერთ-ერთ წინაეთერში გითხარით, ეგა მე ერთ-ერთი სტრასბურგში ევროსაბჭოს სესიაზე ერთ-ერთ გერმანელ დეპუტატს უთხარი, ეგრო თქვენზე მე ხარჯავს ქართული ოცნებებს და გაგიჟდა კაცი, რატო? იმიტომ რომ გერმანია არის ყველაზე დიდი და მდიდარი ქვეყანა და ევროპის ყველაზე პატარა და ყველაზე ღარიბი ქვეყანა. საქართველოს არჩევნებში ხარჯავს მეც მისი მართველი პარტია, ვიდრე გერმანია. ეს მარტო თეთრ ფულზე რო ლაპარაკობ და და რატო? ჩვენ როცა საუბრობთ რომ ეს ზედაჭერი დაწესდეს, საუბრობთ ხოლმე ლეგალურ ხარჯებზე. არალეგალურ ხარჯებს ბუნებრივია ზედაზღვარს ვერ დაუწესებ. და ეს საერთოდ სისხლის სამართლის საქმე არის, რომ ყველამ რომ ვიცით, აი ეს კოორდინატორების შავი ფულები, 200 ლარები, 300 ლარები და 400 ლარები, ეს არც ერთი აუდიტის სამსახურში დეკლარირებული არ არის. ქართული ოცნებაც და ყველა ის პარტია, რომელიც არის აი ამ მრავალი მილიონები დაფინანსებული, დღეს თუ შეგიძლიათ ჩვენ რომ ყავდეს პროკურორი და არა ივანიშვილის ჯიბის კლერკი მართლაც, რომ დღეს თუ შეგიძლიათ ყველა ის პარტია გაუშვა ციხეში. იმიტომ არც ერთი აი ყველამ ხო იცის გინცა ქალაქში, გინცოფელში რამდენი ადამიანი იღებს ამ კოორდინატორის ხელფას. ეს არის შავი ფული, სულ არც გადასახადების დეკლარირება არ ხდება იქ და არც არაფერი. აი ეს რომ ვიანგარიშოთ, ეს საერთოდ 100ობით მილიონი არის. ამას რომ დავუმატოთ ის ვალების გასტუმრების პროგრამა, რომელიც საერთოდ 9 მილიარდიანი იყო. ლაპარაკობთ იმაზე, რომ რაც ითვლება, ეს არის ძირითადად სატელევიზიო და გარე რეკლამის ხარჯები, რომ ამას მაინც დაუწესოთ ზედაჭერი, რომ არ იყოს ის არანორმალური ვითარება, როდესაც ერთ პარტია ჩრდილო კორეაა გახსნილი და გამოტანილი არის მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე მისი ბილბორდები და მეორე პარტიებს ელემენტარული საშუალება არ აქვს და ეს მე მინდა გითხრათ, რომ არის ერთ-ერთი ფუნდამენტური პრინციპი დემოკრატიის, იმიტომ რომ ძველ საბერძნეთში, სადაც დაიწყო საერთოდ პირველად დემოკრატიული არჩევნების ჩატარება, აკრძალული იყო ყველანაირი მეთოდი მოსკიყვა. უამრავი სხვადასხვა მეთოდი იყო, რომ მაგარყვნა ყველაფერი. კი, ის იყო კაცო, ფულ სპეციალურად არ ბეჭდავდნენ სპარტაში, თუ არ ვთქვი, რკინის უნდა ყოფილიყო, რატო? ბევრ რკინას ხოლმე ჩაიდებსო ჯიბეში და შეზღუდული რაოდენობით შეიძლება და ამისი გამოყენება დღევანდელი დასავლური დემოკრატიის ქვეყნებში ყველგან, რა თქმა უნდა, არის დაწესებული ზედაზღვარი და ის რაც საქართველოში ხდება, ამას ჩვენ უნდა დავუსვათ წერტილი, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ პირდაპირ, არა მარტო პარტიები, ფრაქციებიც როგორ იქნება. კონსტიტუციაში წერია, რომ ფრაქცია რო შექმნა, გჭირდება 7 დეპუტატი, მაგრამ რეალობაში რა ხდება? გინ 7 გაიყვანე, გინ 3, გინ 2. შიგნით იკითხავ, აბა დაშლილებში ერთი ვის უნდა, აბა ერთი ფული და ეს არ არის ნორმალური მოვლენა. ჩვენ შევეგუეთ ის. ჩვენ შევეგუეთ ამას და ჩვენ უკან წავედით აი ამ 30 წლის მანძილზე, 30 წლის როგორ შეიძლება და ქართულ პოლიტიკაში იქ ფული იყო აბსოლუტურად მეორე კი არა, მეხუთე ხარისხოვანი ფაქტორი და დღეს მე იმაზე არ ვსაუბრობ, ეხა არა ვარ ეგეთი იდეალისტი, რომ ფული საერთოდ, რა თქმა უნდა, ფული ყოველთვის იქნება მნიშვნელოვანი ფაქტორი, ოღონ ქართული პოლიტიკის ტრაგედია ის არის, რომ ფული დღეს გახდა ერთადერთი ფაქტორი. არაფერი სხვა როლს არ თამაშობს. რამდენიც გაქვს ფული, იმდენი გაქვს რეკლამა და გაშუქება და იღებს ზუსტად იმდენ ხმებს. ამიტომაც ჩვენი ერთ-ერთი წინადადება ეხა ძალიან სლად რო არ ვისაუბროთ, არის ის, რომ მე პირადად ვფიქრობ, რომ 4 მილიონი ძალიან ბევრი არის და სადღაც 9 მილიონი ლარი საქართველოსნაირი ქვეყნისათვის, რაც არის მისი მასშტაბი და ეკონომიკური განვითარება, იქნებოდა საკმარისი. მაგრამ ვიცი, რომ ეხა როგორც ძალიან ასე ვთქვათ, ჭამის მოყვარული მას პაციენტს ვერ გადაიყვან უცებ დიეტაზე, ისე ამ ღორმოცელა პარტიებს უცებ ვერ გადაიყვან ევროპულ სტანდარტზე და ამიტომ ეს შუალედური შევთავაზეთ ჩვენ, თუმცა ესეც ძალიან ეცოტავება, რა თქმა უნდა, ბევრს, მაგრამ ამას უნდა მივახციოს და მე ვცდილობდი, რომ ეს ყველაფერი რაღაცა ყოფილიყო არა საჯარო დისკუსიის, არამედ რაღაცა კომპრომისის საგანი, მაგრამ პირდაპირ უნდა ითქვას, რომ ქართულმა ოცნება და მისმა სატელიტმა ის 1-2 პარტია ვინც არის, ფეხებზე დაიკიდეს პირდაპირ ოპოზიციაც, საზოგადოების აზრიც და ეს როგორ არ ვიცი, ხა პირდაპირ მიწერეს, ესე იგი, რომ აი ჩვენ უკვე შარლ მიშელის შეთანხმების ერთი პუნქტი შევასრულეთ. ასეთი გზით შესრულება საარჩევნო კოდექსის ნიშნავს, რომ იგივე იქნება სასამართლო რეფორმის ნაწილში, რეფორმა იქნება ალბათ ის, რომ რა ვიცი, მურუსიძეს ახალ პიჯაქს უყიდიან, ახალ რაღაცა გადააფერადებენ და იტყვიან, რომ ეს სხვა მურუსიძე არის და ანალოგიურად ეს იქნება კოსმეტიკა და ჩვენ ეს არ უნდა დაუშვათ, ამიტომაც აუცილებელი არის ეხა გავავლოთ წყალგამყოფი ხაზი აქ. ახლა გასაგები ელისაშვილის პოზიცია, რომ ის იძახის, რომ ეს არის გაციკციკებული კოდექსი, თუმცა დღევანდელმა შეხვედრამ მე პატარა იმედი მომცა, იმიტომ რომ იქ ლელოს და სტრატეგია აღმოჩენილი წარმოადგენლებმა ესე ცალსახად პოზიცია არ დააფიქსირეს. ჩვენ შევთანხმდით მათთან, რომ უახლოეს დღეებში იქნება კიდევ ერთი შეხვედრა და კიდევ ერთხელ ამბობ, არ ამათ ილუზია, რომ ყველაფერი რაც ოპოზიციას უნდა ის აისახება კოდექსში, მაგრამ სირცხვილია ხალხო, ცესკოს თავმჯდომარის მოადგილე, რომელსაც ხელფასის გარდა არაფრით არ განსხვავდება ნებისმიერი სხვა კომისიის წევრისგან, ეს გავასაღოთ რეფორმად. ეხა ესეთი კოსმეტიკური რეფორმა, მე 2002 წლიდან ამ პროცესში ვარ და შევარდნაძეს და სააკაშვილს არ უკადრიათ ეხა ამის რეფორმას გასაღებად. მაპატია რა, თუ გახსოვს გელა გურასვაშილი დღეს მელაპარაკა ყველაზე მნიშვნელოვანი, აი ცვლილებები არის, გამიკვირდა მე რატო აკეთებენ ეს, ესე იგი
საალხოში ეგრეთ წოდებული პროფესიონალების მიყვანა ეს ხო იგივე კოცების ის იყო. არა, არიცი, მათ რა ჩამოერთვას ხმის მიცემის უფლება კეჭის ხრაზე. ისინი ხო ტექნიკური პერსონალები უნდა იყვნენ. რატო აი პარტიების ის იყოს, რა ქვია, წარმომადგენლობა საოლქოში. საოლქოში თუ აი ამ ფაქტიურად ისინი უჭერენ ხოლმე გაბატონებულ პარტიას ხარს, ვითომ ასე ვთქვათ პროფესიონალები და მათ რა ეს უფლება ჩაუჭრათ. გაწდება კავშირი CSKO-სა და UBA-ს შორის. რა თქმა უნდა, დღეს ჩვენ იდეა არის ეს, კარგი იდეა იცი და რამდენი წლის წინ ამბობდა მაგას ეს ძალიან ბევრი ისეთი მარტივი საშუალება არის. შეიძლება, რა შეიძლება დაუბეჭდეს ბიომეტრიული პასპორტები მაგალითად, დაჭდა ეს მილიარდები, აშენდა ეს იუსტიციის სახლები და ნუ რამდენი მთელი ინფრასტრუქტურა და მილიარდები თამას არ ვიჭრე, რა თქმა უნდა ეს ბიომეტრიული პასპორტი. ბიომეტრიული პასპორტი რაც არის ძირითადი საჭირო რომ ამორჩეველი მეტი სად იყენებთ აბა იმ ბიომეტრიული პასპორტის იმ რასაც ქვია ჩიპს. ვერ გავიგე მართლა ხეთის ნიშანი ყოველ რაღაცა პრაქტიკული დანიშნულება ხომდა ქონდეს? არის უშველი საქმე. ძალიან მარტივი არის ეხა ხო ჩვენ ხო ხდებით რომ კარგი უცნება და ნებისმიერი მარტივი პარტია საქართველოს არჩევნებს იღებს რომ უკვე 200,000 ხმა დილით 900-ზე გაკალბებული აქვს და ეს ბიომეტრიული ვერიფიკაცია იძლევა რასაც 2010 წლიდან არის საუბარი იმის საშუალებას რომ რომივა დავით აკუბარდიას მიღაცა ვიღაცა სხვა თაღლითი ვერ მისცემს სხვა, იმიტომ რომ დღეს ამისთვის საკმარისია, რომ კოდს გამყალბებელმა უბრალოდ ხელი მოგაწერინონ აკუბარდიას გვარის გასწრივ. და ბიომეტრიული ვერიფიკაცია გულისხმობს, რომ თუ არ მოგყარათ პირადობის მოწმობაც, რაც გესმის ახლა რომ ეს შეუძლებელია 100,000 შემთხვევაში გააკეთოთ, ვერავინ ვერ მისცემს ხმას თქვენ ადგილას. და როდესაც ჩვენ გვესაუბრებიან გაციკციკებულ კოდექსზე, ხალხო, ერთ-ერთი დიდი პრობლემა თქვენ ხშირად ახსენებთ 2008 წლის არჩევნებს, რა არის 2008 წლის არჩევნების შემდგომ? საქართველოსი ამორჩეველთა რეალური რაოდენობა არის 2,200,000, 2,300,000 კაცი. გაიხსენეთ სულ ყველამ ვარდების რევოლუციის შემდგომ რო ჩატარდა საპრეზიდენტო არჩევნები, როცა სააკაშვილის გაყალბება არ ჭირდებოდა და მაშინ შედგა ამორჩეველთა სია, დაფიქსირდა ეს ციფრი 2,400,000. ამის დღეს რამდენია, იცით? 3,500,000 საქართველოში ამორჩეულთა რაოდენობა იყო ზვიად გამსახურდიას დროს, როცა არც აფხაზეთი ჰქონდა დაკარგული, არც სამხრეთ ოსეთი და არც თურქეთში და გერმანიაში არ იყო გაქცეული 100,000 ჩვენი მიგრანტი და ანუ 1,000,000 წარმოიდგინეთ რა ხალხ პროცენტზე ვსაუბრობ, 3,000,000 ნახევარი ადამიანიდან მინიმუმ 1,000,000 არის ყალბი მომეცემი. ეხლა 3,000,000 ნახევრიდან 1,000,000 კაცი რომ არის ყალბი, ეხლა როგორი უნდა მოუგოთ თქვენ? მაშინ უნდა მოუგოთ 5-1 ოცნებას. არ არის ეგ რეალობა, არავინ არ ამტკიცებს, რომ ეგ თანაფარდობა არის. ეხლა 3,000,000-დან 1,000,000 თუ ჯიბეში უდევს იმას და რეალურად 200-300,000 ამორჩეულის რესურს იყენებს, ამას ხო ხვდებით ყველა ძალიან კარგად, რომ ვერანაირი, ასე ვთქვათ, ну машин ეს არის ბიძგი უკვე რომ არასარჩენო მეთოდით გადაწყდეს ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი და მე ძალიან წუხვარ რომ პოლიტიკური ძალები რომლებიც დიდ მომავალზე ფიქრობენ მე მათ ეხლა დასახელების გარეშე ვიტყვი უბრალოდ ამ შემთხვევაში ნამდვილად კეთილგანწყობილი ჩევით ეხლავე თუ დახურდავდებით არანაირი დიდი მომავალი არ იქნება აგერი გაქვთ თქვენ ამოცანა ისე მოხდა რომ დარჩენი ოპოზიცია გახდა პარლამენტს გარეთ ერთი ორმა პარტიამ აიღო თავის თავზე საარჩენო რეფორმა თუ ეხა თქვენი მაქსიმუმი, თქვენი ინტელექტის, თქვენი ენერგიის, თქვენი დიპლომატიის და ყველა თქვენი უნარების მაქსიმუმი ეგ არის, რომ CSKO-ს თავმჯდომარის მოადგილე დაათმობინოთ ქართულ ოცნებას, აი მაგდონეზე იქნება თქვენი მომავალი პოლიტიკური საქმიანობაც და ჩვენ ყველა ერთად, როდესაც საუბრობდით უამრავი სხვადასხვა ფორმატები იყო ამიზნით IFS-ი, AIRA-ი, რგვალი მაგიდები შექმნილი და იმ საკითხებიდან არც ერთი თუ არ გადის, არც ერთი, რაც არის დაგროვილი საკითხი. და თქვენ გველაპარაკებით იმაზე რომ ვიღაცა თქვენს ახლობელს იქ CSKO-ში კაბინეტს გამოუყოფენ და მანქანას გამოუყოფენ. ეხა კი ბატონო, მაშინ შეთანხმდით მაგაზე ხონ ამას რეფორმას მაინც ნუ დაარტყევ ძალიან დიდი სირცხვილი იქნება. გეთანხმებ. ხა არის აი სამი წუთი დამჭა და ეგება მოვასწროთ. აი რა არის ცი? რა ხელა ენერგეტიკა მოდიოდა ბოიკოტის დღეებში. მოდიოდა ეცე ხალხის რისკი. თითქოსთან ყო ბოლო 30 წელია და როგორ ამბობენ, ზღვართან იყო, კრიტიკულ ზღვართან იყო და ასე შემდეგ. არ ხდება ჩვენთან არჩევნები პატრიოტი. ეხა დააფასეთ ბატონო დავით, 2008 წელს ჩვენი მაშინდელი ოპოზიციას ბერს ლანძღავდნენ და აი ჩვენ მაშინ ბოიკოტი რო გამოვაწყდეთ, არ იყო ადვილი. განსაკუთრებით თქულო ოპოზიციისთვის, როდესაც ხალხმა როდესაც სამუშაო არ ქონდა, ხელფასი არ ქონდა, უარი თქვეს მანდატებზე, უარი თქვეს. აი ხა ხო ხედავთ, სამი თვე ვერ გაძლეს დიეტაზე, მიუხედავად იმისა, რომ ხელფასებიც აქვს, ეხლა და ყველაფერი აქვს, მაგრამ მე არ გამჯდი არავის სხვა, უნდა შევიდეს, არ უნდა შევიდეს, მაგრამ მაშინ ის იყო რეალური ბრძოლა. და მაშინ რეალურად იმ ხალხმა მაკრატლები დაჭრა 17-დან 12-მა კაცმა დაჭრა, ეხლა 5-მა სხვა გადაწყვეტილება მიიღო, ეს მათი არჩევანი არის.
მაგრამ 12-მა კაცმა რეალურად 4 წლის მანძილზე უარი თქვა ამაზე და არ იყო ეს ადვილი. ამიტომაც მე დღეს არავის ნამდვილად არ ვამუნათებ ამ საკითხზე. უბრალოდ ეხანდელი გადასახედიდან ჩანს, რომ ის ოპოზიცია უფრო იყო თავგანწირული, უფრო იყო რეალური ბრძოლისთვის მზად და მაგრამ კი ვაკრიტიკებდით. მაგრამ ბევრი ნაკითხობდა და ბევრი ყველა ქალაქში მოიგეთ მაშინ თქვენ აი კარგად მახსოვს რა, ყველა ქალაქში მოიგეთ და აი პერიფერიებში რა. ანუ რეალურად უნდა გესმოდეს, რომ ავტორიტარული რეჟიმის ბრძოლა თან და თან ახლა იქ კომფორტში იჯდე პარლამენტის თბილ კაბინეტში ერთად არ გამოდის. იმიტომ რომ ავტორიტარული რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა სჭირდება სხვა ტიპის ბრძოლა, თავგანწირული ბრძოლა და არ გამოდის ეს ახლა რაღაცა ძალიან დავარცხნილ ისეთი მეთოდებით და თუ ამისთვის არ იქნება ის ოპოზიციური სპექტრი მზად, რომელმაც 2020 წელს მიიღო მანდატი ხალხისაგან, ცნობილი გამონათქვამია, რომ წმინდა ადგილი არასდროს არჩება ცარიელი და გამოჩნდება ამ ქვეყანაში სხვა პოლიტიკური ძალა, რომელიც ამ ფუნქციას შეცვლის. ჩვენ შემთხვევაში ასე მოხდა. 2008-ში ჩვენი შეცდომების გამო მიიღო მანდატი მერე ვერც ალასანიამ ვერ გამოიყენა ამ მანდატი და საბოლოო ჯამში ივანიშვილმა და დღესაც რომ მიიღეთ 800,000 ხმა, ვინც მიიღეთ იმ პარტიებმა, თუ ამას ყველაფერს გადაახურდავებთ აი ამ რაღაცა წვრილმანებზე, ის 800,000 კაცი არ სადარწავა. საქართველოში არის მინიმუმ 800-900,000 კაცი, რომელიც ითხოვს ხელისუფლების შეცვლას და თქვენ თუ არ შეგიძლიათ, გამოჩნდება სხვა პოლიტიკური ძალა და ის გადალაგდება ზუსტად ისე, როგორც მაშინ 2008-დან გადალაგდა ის ხმების მომენტი. ხა არ შემიძლია არ კითხო, იცი, აი ვერ ვიტახო მე რაღაც პროვინციულ ხაჯურ რაღაცინებს და აი შენი სარაქიო, ну, თქო, ზვიადისტური ალიანსი ქონდათ, მე მახსოვ შედა შეკურსელს. ნიკა გვარებია, რა ფაქტი დაუდო გუშინ ქალბატონ წოლუკიას. უსმენი ნახე ეს. არ უყურებ ქართულ ტელევიზიებს, მითხარით. არაგაცა გავრცელდა ეს ინფორმაცია. წოლუკიებმა ბრალი დადო ძველ ხელისუფლებას, რომ აი ეს 7 სურათიდან 5 არის, 3-იო გაიყიდაო. და თურმე ბულგარეთში თუ უნგრეთში, რუმინეთში საელჩოში არის გატარილი ხელშეკრულებით 1 წლით. არ შეიძლება კულტურის მინისტრი იტყვებოდეს. ანუ არ შეიძლება კულტურის მინისტრი იტყვებოდეს არადათო. არ შეიძლება კულტურის მინისტრი იყოს ასეთი უკულტურო. ბო, ეს საერთოდ ახლა ამ თემაზე ცალკე თემა არის. მე ვფიქრობ, რომ ბევრი რაღაცა ისეთი ხდება ჩვენ რეალობაში. ეს დიაგნოზია. აი, დიაგნოზია, ბრალი კი არის. სიცულურის პროპაგანდა. ცოლოკიანი რო არის კულტურის მინისტრი, ეს არის დიაგნოზი, იმიტომ რომ მე თავი რო დავანებოთ წესიერ ქვეყანას, აი ხა ხოლმე თქვენ ხშირად ლანძღავთ ხოლმე საბჭოთა საქართველოს. მე გეტყვით. საბჭოთა საქართველოში რა სტანდარტებიც იყო? წულუკიანი ვერ გახდებოდა კულტურის მინისტრი, იმიტომ რომ კულტურის მინისტრი უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა, მთავრობის მიმართ ლოიალური და კომუნისტი, მაგრამ უნდა ყოფილიყო კულტურასთან რაღაცა შემხებლობაში. და გაიწეთ მე რაც მახსოვს ჩემს მეცნიერებაში, ვინ იყვნენ იქ თაქთაქიშვილი და ბოლო კულტურის მინისტრები, ვერ ასათიანი, ვერავიზე ვერ იყვით, რომ უკულტურო და შემთხვევითი ადამიანი იყო და ის რომ დღეს საქართველოში კულტურის მინისტრი არის თია წულუკიანი, ეს არის თანამედროვე საქართველოს დიაგნოზი ჩემი. ახლა მე ეს მაღელვებს, იცი, აი ფაქტიურად აი ეს როგორ გითხრა რა, ეს ჩვენ ისეს უმუშავს, როგორც გესტაპოს ებრძოდა ინგლისის დაზვერვა. არ შეიძლება განადგურებაზე რაღაცეებზე წაქეზება ხალხისა და ნიშნის მოგება, თურმე რეკლამას უკეთებდა ამ ხატვარს საერთო. ტექსტი საერთოში მიღების დროს ქართული ხელოვნების ნიმუშების არქივი იყო და რაღაც ერთი წელი ყოფილა გაგზავნილი, თუ ორი წელი, ასე მნიშვნელობა არ აქვს. ფაქტს გეუნები. ძირა არის საფული ფონია. ერთმანეს ატყულებენ, ერთმანეს ლანძღავენ. მაპატიეს იმან, აქია ბატონმა ვოლსკიმ რო ესეთი არისტოკრატული ჟესტით რო გაისტუმრა ეს ჟურნალისტები. ნუ რა არის ეს, იცი, აი სამოქალაქო დაპირისპირება სახეზე გვაქვს. ეგ არის კოტე ყუბანიშვილმა თქვენ გონი, ქაჯობამ გვაჯობა, ეგ არის დიაგნოზი, რომ არ შეიძლება, არ შეიძლება მაღალ პოზიციებზე, მე ხა ვიდმე კომუნისტების აპოლოგიაში კი არ ჩამithვალოთ ეს იმ ხელისუფლებას თავისი სხვა პრობლემები ჰქონდა, მაგრამ სახელმწიფო იყო ის, ცუდი იყო თუ კარგი და არსებობდა გარკვეული იერარქიულობა, რომ იმისთვის რომ მაღალი პოსტი დაგეკავებინა, რაღაცა გარკვეული ფილტრი უნდა გაგეო. დღევანდელი საქართველოს თავი პრობლემა ვოლსკი იქნება, ეს წულუკიანი თუ უარესები წყოლია, ხა გაიხსენე შინაგანსაკუთრებულ მინისტრები მიმყავდა და ასე შემდეგ. არის ის, რომ შემთხვევითი ადამიანები, რომლებსაც არც განათლება, არც გამოცდილება, არაფერი არ აქვს, ხდებიან უმაღლეს სახელმწიფო პოსტებზე. და უკვე ის სახელმწიფოები, რომლებსაც ჩვენ შეიძლება რამოდენიმე ათეული წლის წინ ზევიდან დავცქეროდით, გვარზა სახელს არ დავასახელებ. დღეს ისინი დავცქერიან ზევიდან. იმიტომ რომ შეხედეთ ფოტოებს, ვიდეოებს ღარიბაშვილის და ალიევის შეხვედრას და მიხვდებით ვინ ზევითაა და ვინ ქვევითაა და ბევრი ასეთი მაგალითი არის, ძალიან სამწუხარო არის, რომ ის კაპიტალი, რომელსაც საუკუნეების მანძილზე აგროვებდა საქართველო, რომელიც იყო აღიარებული ლიდერი კავკასიის ეკონომიკურად და პოლიტიკურად და კულტურულადაც,
დღეს ხდება უკვე რაღაცა სოფლიოში არ ვობ, თვითონ აი ამ კავკასიის მასშტაბითაც ხდება პროვინცია, იმიტომ რომ აქ შეიძლება ადამიანი, რომელსაც დიპლომი არ აქვს, გახდეს მინისტრი, იმიტომ რომ აქ შეიძლება პარლამენტში რაღაცა ქუჩური ჟარგონით საუბრობდნენ და აქ შეიძლება განათლების მინისტრი, ის რა ქვია, ჟიზნი ვორამ და ასეთი მეებს, რა ქვია, დადიოდეს პრეზენტაციაზე, რაც ნახეთ. ასევე ძალიან ხდება დეგრადაცია ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს, ჩვენ საერთოდ ეს სახელმწიფო არ არის. ჩვენ აი ეს რაღაცა გვერგო გაერომ გვაღიარა, ოღონ ჩვენ ვერ გავაცნობიერეთ ეს და რაღაცა ეს ყველაზე ცუდი რაღაცა რაც იყო აი 70-იან 80-იან წლებში რაღაცა ქურდულ რაღაცა გაგება, აი ეს გახდა ოფიციალური სახელმწიფო იდეოლოგია. არა სახელმწიფოებრივი, არა კულტურული, ჩამორჩენილი ქუჩური რაღაცა აზროვნება, არის დღევანდელი საქართველოს ოფიციალური იდეოლოგია და ამას ვერ გაუძლებს სახელმწიფო ამ კონკურენციის ისეთ რეგიონში ვართ ჩვენ ამ კონკურენციის რეჟიმში. ჩვენ ვერ გაუძლებს. აი მეც ვაპროტესტებ, აი რაღაცა აი რაღაცა გაუფასოება ხდება ყველა ფასეულობისა და ყველა რაღაცა ღირებულების სუდისკენ მივე ხანები და არ იყო ეს კულტურის მინისტრის ის რაღაც აი პელანძოკა ჭორიკანა დედაკაცის კონტუნი იყო. შეიძლება ბოღმი, არ შეიძლება მე ხშირად უყურებ ეხა გამოდიან და ბოღმი ფრენჩის წარმოდგენილების დაცივით ეს რაღაცა იაზვობა, მასხარაობა, კაცო, ჩემ ბავშვი ეჩხუბები 14 წლისაა და ეხა ხო არ შეიძლება სახელმწიფო მოღვაწეები თვლიდნენ რომ ჟურნალისტი რო შეეკითხება რაღაცას რაღაცა ოსტრი პასუხი მოიგო. რა ვიცი, ან ევრონიუსს უყურეთ, ან CNN-ს უყურეთ, ან BBC-ს უყურეთ. როგორ შეიძლება სახელმწიფო სხემძვაელი აი, ვოლსკის რო უყურებ მაგალითად, ხშირად ჩდება შტაბიშტილება, რომ რაღაცა მაპატიე ჟარგონზე ნიხვატკა აქვს ბავშვობაში აი ძველ ბიჭობის და ეხა ცდილობს ამის ანაზღაურებას და არ არის ამის ადგილი ჩემო ძმაო პარლამენტი. ერთი გინდა გადი მაგას თავისი ადგილი აქვს და წადი და სხვაგან იბლატავი და სხვაგან ძველ ბიჭი და პარლამენტში გაბარია 4 მილიონი ქვეყნის ამ ღარიბი ღატაკი განადგურებული ქვეყნის ბედი რომ რაღაცა პირიქით ცეცხლი რო არის ნავთიკი არ უნდა დაასხა, წყალი უნდა დაასხა და ან ეკონომიკა განავითარო, ან ტერიტორია დაიბრუნო. თორე ვის რაში ჭირდება თქვენი ერთმანეთში იაზობა და არაფრის მომტანი ეს ყოველდღიურად დაუმთავრებელი ეს ხოცი ნაცი ხოცი ნაცი იდეერთო გეუბნებით ეს საშინელი ჩამორჩენილობა არის უკვე არსადეს არ ხდება დასანანია ხა ეს პირა სრულდება და ეს სულ რაღაც ინტრიგებია სულ რაღაც პადნოშკებია რაღაც სისურელებია რა ვიცი არ მომწონს ეს და აყოლ შეთხეში მე ხა ვეღარ ვასებ და აი რამდენი წელია სულ ამბობ 9 აპრილი არის სახელმწიფოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღე. ისე ჩაატარეს ეს 9 აპრილი. აი ეს ხელისუფლება არა ეს კეთილსინისერები არიან. რიმას რა ეხლა ტანკი გაეტევა იმ ხელად ისინი დაადგეს თავისუფლების მოედანზე. ესეც კარგია რომ ამ თემას შეეხეთ რა აი აი მართლა ეს სიხალბეზე სიხალბე ვის რაში ჭირდება ან რა უნდა აღნიშნოთ რას მივაღწიეთ ადიქით და აღნიშნეთ მოგრძალებულად ამასაც საქართველოს ეგ მაინც ვიცით რა როგორ უნდა აღნიშნო არა ხო ჩვენ მდგომარეობაში რა თუნდა ეს ფიცარნაგი და უნდა გამოვიდეს და განსაკუთრებით დღეს ფასაშო ჩაუვარე მანქანით იმ ადგილს რა არის იცით და თუ აი რაღაცა ირონია თუ ცინიზმი თვითონ ისტორიისა. ძირითადად დადგება ეხლა ის ხალხი, ვინც ებრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობის იდეას. ვინც ამბობდა რომ აი საქართველოს დამოუკიდებლობა და გულში რომ დღესაც სასაცილოდ მიაჩნია. ეხლა ის ხალხი უნდა დაადგეს და გვიმტკიცოს აქ 26 მაისს და არაფერი ჩვენი დამოუკიდებლობის სამსახური არის ის რომ ამ ქვეყანას ორი ძირითადი პრობლემა აქვს, მისი ტერიტორიები და ხალხის დასაქმება. ვის რაში ჭირდება თქვენი დროშების ფრიალი და მიმართავთ აფხაზ ძმებს? რამდენიც გინდა მიმართი აქედან ერთ აფხაზთან თუ შეხვედრი ხარ 9 წელი ხარ ხელისუფლებაში ხარ და ერთი საკითხი თუ გადაწყვეტ. აი მე პრობლემები გვაქვს და ნუ ყოველ შემთხვევაში ხარ რაღაცაში ეთყოლა ყრიანი იქ ხელა. ყოილა ყრიანი ამბულად ამ გაჭირებულ ამ გაღატაკებულ ქვეყანაში უნდა გადავიხადოთ რაღაცა რავალ მილიონიანი ეს აბსოლუტურად ამორალური არის ეს მე ხშირად მითქვამს ამდენი გინდა სტადიონების მშენებლობა და რაღაცა პრიორიტეტი უნდა კონდეს სახელმწიფოს. ნუ ვეტერებით ჩვენ იმ ევროპულ ქვეყნებს ისინიც არ მართავენ სხვადასხვა ასეთ რაღაცა ფეშენებელურ და ძვირიან ღონისძიებებს, მაგრამ იმათ ამისი უფლება აქვს და ქვეყანაში რომელიც შიმშილობს არ ვიცი წაიკითხეთ თუ არა გამოქვეყნდა რომ ყველაზე მეტად აი თუ იცით საქართველოში 2020 წლის სტატისტიკა გამოქვეყნდა და რისი ექსპორტი არის მომატებული ყველაზე მეტად ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში იცით ვერასდროს ვერ მიხვდებით აა რისი სისხლის
უი ეს გახო ხო მახსოვს. აი ყველაზე მეტად არის ისეთი ისეთი ის არის საქართველოსში რა ქვია შიმშილი რომ უკვე ადამიანები სისხლის ექსპორტით ირჩენენ ასდა ვის რაში ჭირდება ეხა ყობახიძის და ღარიბაშვილის ფტყებრტყელი სიტყვები 26 მაისს. არის ყოველ შემთხვევაში აშკარად ფარსი იქნება და მე არ შეამონებს რა. ნუ ვაფარსებთ ის იმ პერიოდში მართა კარგი გამონათება იყო და ძირითადია სახელმწიფო დღესასწაული უნდა იყოს 9 აპრილი. მადლობა კახა ამაზე რომ შევჯერდი და აი ეს იყო ამ კვირის სიახლეები და ნოვაციები და აგრესიები. გემშვიდობებით ორ შაბათამდე კარგად ბრძანდებოდეთ, 10 ნახევარზე გამზარდია კვლავ თავის ამპლუაში იქნება. კარგად ბრძანდებოდეთ, ნახვამდის.